თვითონ ქალაქს უძლის მუნიციპალიტეტი ამას მიიწონებს და თუ არ მიიწონებს და ამ შემთხვევაში გადამწყვეტი ფუნქცია ამას არ ექნებოდა, იმიტომ რომ სამთავრობო კომისია მაინც მიიღებდა ამას, ხო მიიღებდა ბატონო. რას ნიშნავს ეს თვითმმართველობა და მისი დამოუკიდებლობა? არ არის ადმინისტრაციულად და სამართლებრივად მოწყობილი სახელმწიფოს მმართველობა ისე, რომ ზუგდიდის საგრაფოს მიღებული გადაწყვეტილება საქართველოს პარლამენტმა რამენადაც გამო. არ აქვს მას ამის კომპეტენცია, ამის უფლებისება არ გაჩნია. ეს არის დამოუკიდებლობის ხარისხი. ეს არ არის ურთიერთ ვერტიკალში მყოფი ერთი და იგივე, იმიტომ რომ სულ სხვადასხვა კომპეტენციაზე იღებს ეს ორი ორგანო გადაწყვეტილებას. ზუგდიდის საგრაფო არის ის ორგანო, რომელიც საქართველოს პარლამენტია ზუგდიდის ტერიტორიაზე, უმაღლესი ორგანო თავის კომპეტენციებში და მისი მიღებული გადაწყვეტილება შეიძლება კანონს ეწინააღმდეგებოდეს, კონსტიტუციას ეწინააღმდეგებოდეს, შეიძლება ვიღაცამ სამართლებრივი კონტროლი ამაზე დააწესოს, ამ შეიძლება სასამართლოში საჩვენი და დაასაბუთოს, რომ მიღებული კანონმდებარე აქტი რაღაც ნაწილში ეწინააღმდეგება და ამაზე სასამართლო მხოლოდ სამართლებრივად უნდა იმჯეროს, ისე როგორც საკუთარი სასამართლო მსჯელობს კონსტიტუციასთან სხვა კანონმდებლობის შესაბამისობაში და არავითარ შემთხვევაში არ აქვს უფლება ვიღაცა დაждდეს, ის უფრო მაღალი თანამდებობის პირები არიან, დეპუტატები შეიკრიბნენ და საგრაფოს მიღებული გადაწყვეტილება გააქვს. ისე როგორც პირდაპირ თვითმმართველობის ფუნქციებში ზუგდიდის მერის გამოცემულ ადმინისტრაციულ აქტს საქართველოს მთავრობა და პრეზიდენტი ძალას ვერ დააკარგინებს თავისი სამართლებრივი აქტი. ეს არის დამოუკიდებლობის გარანტია.